საცხოვრაში ვარ დილიდან და მართლა ძალიან თბილი და საინტერესო შეხვედრა ჩატარდა სოფლის ცენტრში. უამრავ პრობლემებზე საუბარი, ისევ და ისევ გზა პირველ რიგში, გზის გარდა ელექტროენერგია, ჯანდაცვის საკითხები, კვაკუფილები არ იმით რომ სასაფო დახმარება მუშაობს, მაგრამ ამბულატორია არ არის ადგილზე. ანუ უამრავ საკითხები, რაც იოლად მოგვარებადია და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში მოხდება უკვე ამ საკითხების შედგენა, ნუ თვალსაჩინოდ სწრაფდროში გამოსწორება, იმიტომ რომ თუ გზები არ გავაკეთეთ, მაშინ კაპიკიფასია ჩვენი წარმატება და ჩვენი რაღაც ზარკული რაღაც მომოვალზე ფიქრი, თუ ჩვენ ელემენტარულ რაღაცებს ვერ გავაკეთებთ ახალს. ხალხი შრომის მოყვარეა, მართლა უნდათ წარმატებულად იცხოვრონ თავის სოფელში, არ დაიცალოს სოფელი, არ წავიდეს სოფლიდან, მაგრამ სამწუხაროდ თუ ჩვენ ხარში არ მოუდეკით, ეს ხარი იცლება და ეს არის რა თქმა უნდა კატასტროფა. ეს მომავალს უყურებს ახლა იმაში, რომ ახალი რომ მოვალ, ახალი თაობა შეცვლის და ძველი წავა ახალი მოვალ. გზა უნდა სოფელ პირველში მოსახლეობიდან ისწრება, არ არის გზა. ექი მიგვინდა, ან ექს არის რო იყოს ახლა მაგალითად ამ სოფელში, ახლა დენი ახევარჯელ არა გვაქვს. არაბელ პიროვნები არა გვაქვს. ახლა ეს რა, უარმოსული იყო, ჩვენ შეიძლება დავჩებოთ ახლა.